საღამშვიდობისაც მადლობთ, რომ გვიყურებთ. გადაცემის დასაწყისში მოკლედ წინასაარჩევნო აგიტაციის შესახებ. როგორც მოსალოდნელი იყო წინასაარჩევნო პერიოდი საქართველოში პოლიტიკური პარტიების პროგრამების განხილვის ნაცვლად, პოლიტიკური ოპონენტების დამცირებისა და შეურაცხყოფის კამპანიაში გადაიზარდა. ამ თვალსაზრისით განსაკუთრებით ნაციონალური მოძრაობა აქტიურობს. მართველი პარტიის მთავარი აგიტატორი, რომელიც პარალელურად ქვეყნის პრეზიდენტის თანამდებობასაც ითავსებს, თავის ყოველდღიურ გამოსვლებში პოლიტიკური მოწინააღმდეგეების მიმართ სულ უფრო აგრესიულ რიტორიკას იყენებს. საერთოდ ეჭვიან მეპარება გამარჯვებაში ამაზე საერთოდ არც ვფიქრობ. მაგრამ ჩოლებრივად კი უნდა გავიმარჯოთ. ძალიან მაგრა უნდა გავიმარჯოთ, იმიტომ რომ ჩვენ უწმინდურ მოწინააღმდეგეს გარედან რომელიც არის და მათ დამქაშებს აქ და ეხლა უკვე ყველა ნიღაბი ჩამოხსნილია. ვისაც რამეში ეპარებოდა ეჭვი, ვისაც თვალები აქვს და ტელევიზორს უყურებს, მე მგონი ყველაფერში დარწმუნდა უკვე ყველა. წარსულში დაბრუნება და რუსეთთან ფარული კავშირები მიმდინარე წინასაარჩევნო პერიოდის ძირითადი თემებია. საარჩევნო აგიტაციის თავისებურებებზე და ზოგადად საარჩევნო კამპანიის მსვლელობაზე მატრიცაში პოლიტოლოგი ვაჟა ბერიძე. სამშვიდობისა ბატონო, ვაჟა, მადლობა მოგზაურობისთვის. ყველაფერი მიდის ისე როგორც მიდის და მიდის ისე როგორც ველოდით, თუ რამე განსაკუთრებული ხდება ქართულ წინასაარჩევნო კამპანიაში. ყველაფერი რაც ხდება არის ჩემი აზრით ლოგიკური. არის საარჩევნო კამპანია, მაგრამ არ არის პოლიტიკური პროცესი. ყველაფერი არის ბუტაფორიული და ყველაფერი ხდება როგორც აბსურდის თეატრში. ანუ მოქმედი პირები, პოლიტიკური აქტორები არიან დეტერმინიზებულები და თითქოს ისინი თამაშობენ რომელიღაც ძალიან უნიჭოდ დაწერილ სპექტაკლს ნიჭიერი დრამატურგის მიერ. მაგრამ ეს ყველაფერი არ გულისხმობს, რომ პოლიტიკური პროცესი მიმდინარეობს. პოლიტიკური პროცესი ისეთ ქვეყნებშიც კი არსებობს, როგორც არის ჩოუშესკუს შემდეგი პერიოდის რუმინეთი. აქ ახლახანს მოგხსენებათ პრეზიდენტ ბასესკუს პარლამენტმა უნდობლობა გამოუცხადა, ხალხი ამ გადაწყვეტილებას არ დაეთანხმა, პრეზიდენტი ბასესკუ აგრძელებს საქმიანობას და მიმდინარეობს გარკვეული პოლიტიკური მანევრები, ხოლო ეკონომიკა უფრო სწრაფი ტემპით ვითარდება მერწმუნედ ვიდრე საქართველოში. და ჩვენთან პრაქტიკულად აღმოჩნდა, რომ ყველა ძალა, რომელიც არჩევნებში მონაწილეობს, რა ცალცალკეა, ხო, და თავისას უბერავს, სწორი სიტყვა, თავისას აწובה, თავისას აკეთებს. ნუ თუ ჟარგონს მოვიხმობ, უბერავს, იმიტომ რომ რეალურად ჩვენ საქართველოში გვაქვს ავანსცენა, მაგრამ არ გვყავს პოლიტიკის სუბიექტები, რადგან იმ ქვეყანაში, სადაც თავისუფალი არ არის ასე ვთქვათ კაპიტალი, სადაც არ ფინანსდებიან პოლიტიკის წარმართველი პოლიტიკური პარტიები, სადაც ხელისუფლება ფინანსებს ოპოზიციურ პარტიებს, ხოლო აუცილებელი ხდება კონკურენტუნარიანი მებრძოლის სარბილზე გამოსასვლელად მილიარდერი შემოსვლა პოლიტიკურ სინამდვილეში, პოლიტიკური პროცესი მკვდარია. და ჩვენ აი ამ კვდართა საუფლოში რაღაც ესე დანტეს ჯოჯოხეთში მოგზაურობას რომ მოგაგონებს, ზოგჯერ ჩვენ ვცდილობთ დავინახოთ რაღაც რაციონალური და ამ რაციონალურის ძიებაში ჩვენ საოცარ ფანტასმაგორიებს ვხედავთ ხოლმე შიგადაშიგ. მაგალითად აი საოცარი მოვლენა, თქვათ, უწმინდური ხელების შესახებ განცხადება, უწმინდური ჩვენი უწმინდური ოპონენტების, ან და თქვათ ამ ძალას მე არ მივცემ, არ გადავაბარებ ხელისუფლებას, ან გნებავთ პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნების პოლიტიკური სუბიექტების ანგარიშების დაყადაღება. ფაქტობრივად პოლიტიკური პარტიის ანგარიშის დაყადაღება მისი საქმიანობის შეწყვეტას ნიშნავს. თუ ეს პარტია იმდენად ცოდვილია და იმდენი ცოდვა აქვს, რომ ეს უნდა დავაყადოთ მის ანგარიში და ფუნქციონირება შეუჩეროთ, მაშინ ავკრძალოთ კიდეც. და თუ არ ავკრძალავთ, როგორ უნდა აწარმოოს ანგარიში დაყადაღებულმა პარტიამ სრულფასოვანი პოლიტიკური პროცესი? და სად არის ჩვენი სტრატეგიული მოკავშირეები? სად არის ჩვენი მთავარი
მოკავშირის და მეგობრის ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი ბატონი ნოლანდი. ჯერ არ ჩამოსულა რომელთან? არ ჩამოსულა, იმიტომ რომ იქ ახლა არდადეგების პერიოდია, პოლიტიკური ესტაბლიშმენტი ისვენებს. მაგრამ ამ სტრატეგიულად მნიშვნელოვან მეგობარ ქვეყანაში საქართველოში 1 ოქტომბერს არჩევნებია და აქ მსაჯული უნდა იყოს ადგილზე და ის უნდა უყურებდეს იმ დაკიმასხრობას, რომელსაც აქ პოლიტიკურ პროცესებს. იქ არ ფიქრობთ რომ უყურებს? აუცილებელია აქ იყოს. ეხა ხო ინფორმაციის საუკუნეში ნებისმიერი ცნობის მიღება იმაზე რა ხდება საქართველოში არ მგონია ხა ნოლანდს გაუჭირდეს. ხო, როდესაც რაღაცა ესეთი კონკრეტული სტატისტიკური მონაცემის მოძებნა გინდა საქართველოში, ყველაზე კარგია CIA-ის გვერდზე შეხვიდე, ყველაზე კარგი ინფორმაცია იქ არის როგორც წესი. ხო, ეს გახსნა ინფორმაციას გულისხმობ ხოლმე. ინფორმაციის თვალსაზრისით გოგი პრობლემა ამერიკელებს არ აქვთ. მათ ყველაფერი ძალიან კარგად იციან. ერთადერთი დასკვნა, რომელიც ჩვენ შეიძლება გავაკეთოთ, ისა რომ თუ აქ შტატების ელჩი მალე არ გამოჩნდება, თუ დასავლეთის პოზიცია მკაფიო არ იქნება, თუ მათ მიერ დეკლარირებული კონკურენტუნარიანი არჩევნების ორგანიზებისთვის დასავლეთი ანუ ის სამყარო საითკენაც ჩვენ მივისწრაფვით რეალურ ნაბიჯებს არ გადადგამს, ჩვენ საქართველოს მოქალაქეებმა უნდა ვივარაუდოთ, რომ ისინი ეთანხმებიან იმ პროცესს, რომელსაც აქ აქვს ადგილი. ქვების როლას, შეზღუდვას, თავარი აქტორების, ბუტაფორიულ ამასცენას, მარიონეტულ ოპოზიციურ პარტიებს. სხვა დასკვნის გაკეთების საშუალებას სამწუხაროდ რეალობა არ იძლევა. თუ ეს ასეა, ეს ნიშნავს, რომ ესე ჩავარდით ხახაში, ჩავარდით ხახაში ნაციონალურ მოძრაობას და არაფერი საშუალი არ არის, თუ რაღაც არის გამოსავალი. აუცილებელია, რომ ამერიკამ გადაგვიწყვიტოს, აქ როგორ უნდა იყოს საქმე. ესე დრეში ვარ. ვერ გეტყვით, აი ახლა მე გავიცანი ერთ-ერთი მთავარი ნაციონალის მოსაზრებას, რომ არჩევნების შემდეგ მიხელ სააკაშვილი პოლიტიკიდან არ წავა. არ წავდე. მას აქვს აბსოლუტურად ლეგიტიმური უფლება, რომ ეს სურდეს და ეს უნდოდეს, მაგრამ ამის გაკეთება მხოლოდ ერთადერთ შემთხვევაში შეუძლია. თუ საპარლამენტო არჩევნები 1 ოქტომბერს იქნება სამართლიანი და ჩატარდება საარჩევნო კანონმდებლობასთან სრული შესაბამისობით. დარჩა სულ თვეზე ოდნავ მეტი. რაიმე ნიშანწყალი იმისა, რომ ჩვენ გვექნება სამართლიანი და ობიექტური არჩევნები ჯერჯერობით ჩანს ჩვენს სახელში. თქვენ უნდა გვიპასუხოთ. მე მოგახსენებ, რომ არანაირი. იმიტომ რომ სამართლიანი არჩევნებისთვის უკვე კარგი ხანია, თავისუფალი უნდა იყოს საინფორმაციო სივრცე, must carry ეს ყვადაღებული ვერ უზრუნველყოფს საინფორმაციო სივრცის თავისუფლებას, იმიტომ რომ რაც 8 წლის განმავლობაში ჩვენს ხალხს ესმოდა ერთი კუთხით, ერთი პოზიცია, ერთი თვალსაზრისი, შეუძლებელია რომ ერთ თვეში must carry-ის მიღებით იქნას განეიტრალებული და არეალი არც ისე დიდია მით უმეტეს ამას. მოქალაქეს შეეძლოს ობიექტური დასკვნის გაკეთება, რომ აი არჩევანი მე ორ ძირითად პოლიტიკურ ძალას შორის უნდა გავაკეთო ასეთი, თქო, ან ერთიან ნაციონალურ მოძრაობას მიწის საშუალება გააგრძელოს ის, რასაც ის აკეთებდა 8 წლის განმავლობაში, ან მხარი უნდა დაუჭირო ქართულ ოცნებას, რომელიც არის სერიოზული პოლიტიკური ძალა, ყავს გამოკვეთილი ლიდერი, არის პროდასალური ორიენტაციის და არის მიზანმიმართული და მიზანსწრაფული. არის კი პროდასალური ორიენტაცია, საქართველოს პრეზიდენტი, რომელიც ნუ აგიტატორია ახლა აშკარად წინა საარჩევნო აგიტაციას ეგეწევა ყველაზე უფრო გამეტებით, ესე ვთქვათ. ეს არის მუდმივი თემა, ხო? პრორუსული ძალა. აი უკვე ნიღაბი ჩამოიხსნეს, მათი დამქაშები. რუსული საფრთხე, მუდმივი თემა ქართულ არჩევნებზე. რაც მე ყველა არჩევნები მოხდა, ერთ სპეციალისტს ხედავ პოზიტივსაც ერთიანი ნაციონალური მოძრაობის 8 წლიან საქმიანობაში, ხედავ ბევრ ნიჭიერ ადამიანს მათ რიგებში, ხედავ თვითონ მიხელ სააკაშვილის არაორდინალურ ფიგურასაც, მაგრამ უფრო პრორუსული ძალა საქართველოს უახლეს ისტორიაში არ მეკუთვნება ნაციონალურ მოძრაობას გულის. რა თქმა უნდა, ახლა იმას რო თავი დავანებოთ ელემენტარულ ამბავს, რომ 2/3 ჩვენი ეკონომიკის ჩვენ ჩავაბარეთ რუსებს, რომ ფაქტობრივი დე ფაქტო პრემიერი ქვეყნის მენდუქიძე არის რუსული სინამდვილიდან
ჩამოსული და მოვლინებული, რომ ბატონი ვაშაძე მხოლოდ ომის შემდეგ გამოვიდა რუსეთის მოქალაქეობიდან, რომ ბატონი შარანგიები, რომლებიც ფლობენ უზარმაზარ ბიზნესებს საქართველოში, ასევე რუსეთის წარმომადგენლები. ჩვენ ვართ უკვე ნახლა სხვა ლიბერალური იმპერიის ნაწილი გავხდით, ხო? შეიძლება ასე ითქვას. ანუ ჩუბაისის გეგმის ნაწილი ვართ. და საოცრად პრორუსულია ყველა ნაბიჯი ერთიან ნაციონალური მოძრაობის. უკლებრი ყველა. მაგალითად, ერთი. Ну, მაგალითად, კამპანია, რომელიც ჩვენ ვაწარმოეთ ტერიტორიული მთლიანობის აღსადგენად, ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში. კოკოიტი პანდარას 8 წლის ომი, მამას მოყოლებული კოკოიტის მიმართ ეს ტირადები, რომლის ავტორიც შემდეგ FSB-ს სტატიანი რუს ფეგლანის ბიძაშვილები არიან პრინციპში, ეს ორი ორგანიზაცია აღმოჩნდა და არ ვიცი, უამრავი ენერგია, ფული, სახსრები, ძალისხმევა დასჭირდა იმას, რომ იელცინს და მის ოჯახს და იმ ხელმძღვანელობას საქართველოსთან სამხედრო ბაზები გაეყვანა. უზარმაზარი ფული და ძალისხმევა იმეორებ. და აი ამ ომის შედეგად რუსეთმა შეძლო ის, რაზეც ის ვერ ციოცნებებდა მოვლენათა ნებისმიერი განვითარების შემთხვევაში, ის დაბრუნდა საქართველოში და ფაქტობრივად ამით დაბრუნდა კავკასიაში. აქედან გამომდინარე, რა, რომელი ნაბიჯი შეიძლება შეფასდეს ანტირუსულად, რომელიც ერთიან ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების რიტორიკის დონეზე და გოგი უკაცრავად რომ შეგაწყვეტინეთ, მიუხედავად რა საკეთებს პუტინი და მისი ხელისუფლება, მისი ყველა ნაბიჯი არის სააკაშვილის ხელისუფლების მხარდამჭერი. დავიწყოთ მისი განცხადება, რომ აი არქივებზე ყველაფერი გაირკვევა, ანუ უეჭველად მოიგებს ჩვენი მიშა და წააგებს ის, ვინც ვითომ პრორუსულია, ან ვთქვათ არჩევნების პარალელურად მანევრების დანიშნა, რაც გულისხმობს თითქოს და ეთნიკური მოძრაობის საწინააღმდეგო მოქმედებას და საქართველოს საწინააღმდეგო მოქმედებას, რომელიც ქართველ ხალხს უკეთებს მობილიზებას, რომ უეჭველა დაუჭიროს ხარ ერთენაც მოძრაობას. აქედან გამომდინარე, ეს პროცესულობა აბსოლუტურად მოჩვენებითია და რეალურად ეს ძალა ძალიან შეხმატკებილებული უჭერს მხარს სააკაშვილს და რაც თავარია, ის ძალიან პროგნოზირებადია რუსებისთვის. ნებისმიერი მისი ნაბიჯი იოლად გამოსაცნობია და რასაც მოისურვებენ რუსები, ჩვენს ხელისუფლებას ღევანდელს იმას გააკეთებინებენ. და ბოლოს რატომ დაბოლოს ამ შემთხვევაში? და ბოლოს რატომ ამდენი წელია ჩვენ რუსული ყბადაღებული თემა გვაქვს ამოსავალი წერტილი საარჩევნო კამპანიების დროს და არც ერთხელ ჩვენ არ გაგვიშლია დისკუსია იმის თაობაზე, თუ რას ნიშნავს პრორუსულობა პოლიტიკური ისტაბლიშმენტისთვის საქართველოში. განა რომელიმე ჩვენს მეზობელს საქართველოს თავისი გავლენის ქვეშ მოქცევა არ უნდა, განა უფრო ნაკლებად მისწრაფვიან თქვა თურქები, რომ საქართველო მათი გავლენის სფეროში იყოს. ეს ჩვენი მეგობრები და ჩვენი მოკავშირეები, არაჩვეულებრივი მეზობლები დღეს თურქები. ისეთივე მისწრაფებები აქვს ირანს, მიუხედავად თავისი ასე ვთქვათ თეოლოგიური პრინციპებისა და სახელმწიფოს აგებისა, დიდი სიამოვნებით აღიდგენდნენ 1555 წლის ამასიის სავის შემდგომ დროინდელ სტატუს კოს, სხვათაშორის რომელმაც აიძულა ქართველი მეფე მთავრები, რომ აეტალახებინათ რუსეთის მეფის კარი. ეს 1555 წლის მერე მოხდა, როდესაც საქართველო ოსმალეთმა და ირანმა გაიყვეს გავლენის სფეროება და სხვა აღარ დაგჩენოდა არაფერი ჩვენს მეფე მთავრებს სისხლისაგან დაწარაკილი საქართველოს გადასარჩენად, რომ იქნებ ერთმორწმუნე რუსეთმა გვიშველოს. განა რომელი ქვეყანა არაპირებს აქ, რომ ეს იყოს მისი გავლენის სფერო? შედეგად რა მივიღეთ? შედეგად მივიღეთ ოკუპირებული საქართველო. ერთის მხრივ რუსების მიერ ოკუპირებული, მეორეს მხრივ ნაციონალების მიერ ოკუპირებული. ხო, ნაციონალების უკან დგომი ძალები მოიაზრეთ და თქვენ და მაყურებელი იოლად მიხვდება
საქართველო დღეს რომელ ორ ძალას შორის არის გაყოფილი და ოკუპირებული. ოკუპირებულია სამხრეთის საქართველო რუსეთის ოკუპაციისგან აქეთ დარჩენილი. აბარა, როდესაც ქვეყანაში არ ტარდება დემოკრატიული არჩევნები, საარჩევნო პროცესი არის დარღვევებით მიმდინარეობს და ფაქტობრივად ყალბდება ყველა არჩევნები. თავისუფალი არ არის მედია, თავისუფალი არ არის ბიზნესი, თავისუფალი არ არის პოლიტიკური პარტიები, თავისუფალი არ არის სასამართლო. ასეთ ტერიტორიას რა ქვია? ვინ ახორციელებს ასეთ ქვეყანაში ხელისუფლებას? ხალხი თავიანთი არჩეული პირების მეშვეობით ვერა. ასე რომ საქართველოს დღეს არის ორ ნაწილად გაყოფილი და ამ არჩევნებმა, რომელიც უნდა ჩატარდეს სამართლიანად და ობიექტურად, რისი შანსიც ძალიან ცოტა, მაგრამ მაინც არის. მაგრამ მაინც არის. უნდა მისცეს საშუალება ერთიან ნაციონალურ მოძრაობას დარჩეს პოლიტიკურ ამ სცენაზე და გამოასწოროს ბევრი შეცდომა, რომელიც მან 8 წლის განმავლობაში დაუშვა. გნებავთ მართველი ძალის როლში, გნებავთ ოპოზიციის როლში. ოღონდ ქართველი ხალხის ავანსცენაზე დაბრუნების პირობით. ქართველი ხალხი არის განდევნილი არენიდან და იგი განდევნილი არენიდან 1991 წლიდან, როდესაც ფაქტობრივად იგნორირებული იქნა ქართველი ხალხის აზრი, ჯერ ზვიადის რეჟიმის დამხობით, შემდეგ სამოქალაქო ომით, ეთნიკური კონფლიქტებით და ასე შემდეგ. ქართველი ხალხი უნდა დაბრუნდეს არენაზე, საქართველოს მოსახლეობა უნდა წყვეტდეს, ვის უნდა ეკუთვნოდეს ძალაუფლება საქართველოში. ასე ხდება პოლონეთში, ბულგარეთში, რუმინეთში, ბალტიის ქვეყნებში და ლამის ცენტრალურ აზიაში. და საქართველოში რატო არ უნდა ხდებოდეს ასე? ეს არის ის მთავარი საკითხი, რომლის გადაწყვეტის გარეშე პოლიტიკური პროცესი იქნება მკვდარი და დასაჭურისებული, როგორც ის არის დღეს. ძალიან დიდი მადლობა. ვაჟებერიძე პოლიტოლოგი იყო ჩვენი სტუმარი გადაცემის შემდეგ ნაწილში საარჩევნო პერიოდის კიდევ ერთ თავისებურებაზე. დღეს ცნობილი გახდა, რომ კულტურის მინისტრის ბრძანებით ვაჟებ შაბალას სახლმუზეუმის დირექტორი თანამდებობიდან გაათავისუფლეს. ლელა რაზიკაშვილი მინისტრის გადაწყვეტილებას საკუთარ პოლიტიკურ სიმპატიებს უკავშირებს. რეკლამის შემდეგ. ინფორმაცია ადამიანების სამსახურიდან პოლიტიკური სიმპათიების გამო გაშვების შესახებ ბოლო დროს ხშირად ვრცელდება. თუმცა როგორც წესი საუბარი სახელმწიფო დაწესებულებების ქვედარგოლის თანამშრომლებს ეხება და შესაბამისად სახელმწიფო უწყებების წარმომადგენლები მომხდარს რეორგანიზაციითა და სტრუქტურული ცვლილებებით ხსნიან. დღეს კი თანამდებობიდან ვაჟებ შაბალას სახლმუზეუმის დირექტორი გაათავისუფლეს. ლელა რაზიკაშვილი კულტურის სამინისტროს გადაწყვეტილებას საკუთარ პოლიტიკურ სიმპათიებს უკავშირებს. საღამოშიდობისა ლელა, უნდა მოგისამძიმროთ, იმიტომ რომ ვიცი თქვენთვის როგორი მნიშვნელოვანი იყო ეს მუზეუმი, ფაქტობრივად 6 წელი თქვენ მას ხელმძღვანელობდით. 6 წელი ხო თორსტო? 6 წელი მოგესალმებით ყველას, მაგრამ ნუ მომისამძიმროთ, ეს არ არის ტრაგედია. ეხა მე მიწევს ჩემი თანამშრომლების დაწნარება, დამშვიდება, ისიც ძალიან გაბზარული ხმებით მესაუბრებიან ტელეფონში. შემთთვის მოულოდნელი არაფერი არ ყოფილა. ეხა ეს მოცემულობაა ესეთი ქვეყანაში, როცა 30 ლარიან სოციალურ დახმარებას ადამიანს მოუხსნიან, პრაქტიკულად შეერ სტოვებენ ისედაც დამშეულ ადამიანს. ეხა მე რო ვინმე სამსახურიდან გავეთავისუფლებ? იყო რამე, ან გაგაფრთხილეს, ან არა, რა თქმა უნდა გაფრთხილება, ეს არის. იყო რამე, არა, როდესაც ადამიანს ხსნიან, მაინც ეხა მოდი თქვა მუზეუმის დირექტორობა გარკვეულ თანამდებობა, შეიძლება ეს არის მინისტრობა და თუმცა პრეზიდენტობა, მაგრამ რაც სერიოზული საქმე აბარია იმ ადამიანს, რაღაც გეგმები აქვს, ხო, რაღაცა უკვე დაწყებული აქვს, რაღაცას მომავალში აპირებს და შესაბამისად შესაძლოა არ მოწოს მინისტრ თქვენი გეგმები, ან ქონდათ რაღაც უსიამოვნო საუბარი მასთან, ან რაღაცა დაგიწუნათ. თუ ესე უცე სპონტანურად გაიყო, რომ აღარ ხარ. მოგეთ, რა შეიძლება საქმესთან დაკავშირებით, თქვენ ყველა მიცით ახლა რაღაც და აქტიურობდი ამ ბოლო წლებში და რა თქმა უნდა, თუ ჩემს მიმართ რამე პრეტენზია იყო, უნდა თქმულიყო, მაგრამ ვერ ითქმებოდა, იმიტომ რომ თქვენც ისიც კარგად თქვენ ჩემს თუმარი ყოფილ ხართ, ხო, ძალიან ბევრი ადამიანი ვინც მისმენს ახლა. და საერთოდ ყველა ჩემი აქტიობა, ვაჟაობები იყო, ვაჟას დაბადების დღე იყო, ეს გამოფენები იყო, ძალიან საინტერესო რა ვიცი ციგნები იყო, თარმანების ხელშეწყობა, ძალიან ბევრი რამე, ყველაფერი კეთდებოდა ჩემს მიერ მოზიდული თანხები და ეს იყო ძირითადად სასპონსორო პაკეტები. მე ვფიქრობდი, რომ ბიუჯეტი არ უნდა შეაწუხო ესეთი კურსი მქონდა აღებული და ვცდილობდი, რომ აი მსხვილ ბიზნესთან მემუშავა, მე მაგთიც მყავდა ჩართული თავიდან, გრანდიოზული ვაჟაობა გავაკეთე 155 წლის თავი ჯეოსელის დამეხმარა ერთხელ და ამ გზით მივდი.
მიდიოდი და ყოველთვის ვაცილებდი კულტურის სამინისტროსაც და თუშეთის რაიონსაც, მუნიციპალიტეტსაც საქმეს და ისინი არათუ საყუდურს მეუბნებიან პირიქით, მადლობებით და ბოდიშებით მავსებდნენ, რომ ვერ გეხმარებით და რაღაც ყოველ პირიქით. რაში დაგეხმაროთ, რაში ესეთი აი გადაწყვეტილებას მევიღებდი, ყოველთვის კარგი გამოდიოდა, ხედავდა ჩემაქტიობას და ახლა ამ ფონზე საყვედური ეთქვა ჩემთვის რაღაცა ძალიან არაბუნებრივი ამოვარნილი იქნებოდა და დღეს მეც გამიკვირდა სხვა შეიძლება პროცედურული საკითხიც რო დაეცოთ ალბათ კარგი იქნებოდა თუმცა მე ესა ინფორმაცია ვიცოდი დიდი ხანია რა წელია ბრძანებაში რატომ ვათავისი ბრძანება არ ვიცი დღეს შემთხვევით გუშინ მე ერთ-ერთ ტელევიზიას მივეცი ინტერვიუ იმიტომ რომ ძალიან მუსირებდა ესაზე რომ ხსნიან დაიწერა ბრძანება და შემდეგ და სხვა შორის ერთხელ სამინისტროს თანამშრომელმა საკმაოდ სიმპათიურმა კარგმა ქალბატონმა მე ეხლაც მივხედავთ ამ მდგომარეობიდან ბევრი ადამიანი კარგად მეთანამშრომლებოდა სამინისტროში და კარგი ურთიერთდამოკიდებულება ჰქონდა ისინიც ხედავდნენ მათაც ძალიან ბევრი პრობლემას უხსნიდი მე ეს მათი თქმით იყო ერთადერთი მუზეუმი სადაც პრობლემები მათ არ ჰქონდათ იმიტომ რომ აი არ ხარჯავდნენ ფულს და ყველაფერი რემონტზეც გადახურული გადახო ფერი აბსოლუტურად ბოლო წლებში გამიჭირდა რა თქმა უნდა მაგრამ არც ამით არ ვაწუხებდი მე თვითონ რაღაც აი წრიალებდი და დამირეკა და მკითხა ამასინათ ესეთი ძალიან შეწუხებულმა სხვათაშორის ესეთი ინფორმაცია გავიგე რომ ხსნიანო და მართალიაო მე ხარ მეც ვიცი ეგ ინფორმაცია მაგრამ ჯერ ნამდვილად მე თქვენგან ველოდები მეთქი და ესე იგი ვიცოდი ხა პასოფელი პატარა რა თქმა უნდა რა ხდებოდა როგორ ხდებოდა ვინ დადიოდა ვინ იხვეწებოდა რომ ის მოხსენით მე დამნიშნეთ მაგრამ ეხა მე ამას ამისთვის ხაზე არის არ გამისვავს ეს იყო აბსოლუტურად ბუნებრივი დღეს ჩვენ ესეთი მოცემულობა გვაქვს ჩვენი ხელისუფლება გვეკონტაქტება ჩვენ ეს ეცეთ ამ ყოველთვის გამოძახილია და კიდევ რა თქმა უნდა მანამდეც ეხა ტელეფონებს ისმენენ დასმენები მოსმენები და ასე შემდეგ ყველა პოზიცია იცის ეხლა საქართველოში უცხო არავინ არ არის ესეთ ქვეყანაში ვცხოვრობ ჩვენ და დაუბრუნდით სამწუხაროდ მანამდეც შემდეგ აი 14 ივლისი იყო ნუ რა ვიცი ძალიან ისეთი ყოველ შემთხვევაში მე ღიად არ მიმიღია ასე ვთქვა შენიშნა ვერც მეტყოდენ და ვიცოდი რომ უკვე დაიწყო მოძრაობა ამაზე მაგრამ ესეთი პრობლემა იყო, როცა ესეთ მე უნდა მომხსნა და ვინმე ჩემს მაგივრად მოიყვანო, ამას ვინც მოვა, იმან გარკვეული მორალური ტვირთი უნდა აიკიდოს ხრებზე. და ეტყობა ბევრი ვაინც მე გამეხარდა რომ დიდხანს ვერ იპოვე შემცვლელი და იყო მცდელობა რომ იცით რომ ვიღაცებს ესაუბრებოდნენ თავაზობდნენ თქვენ ნუ არ ვიცი იყო რამდენიმე ვარიანტი მაგრამ ნუ ეხა რაც მოხდა ძალიან ძიმე ერთადერთი რაც არის ეხლა მას ჩემთვის სიმძიმე ამ სიტუაციის არის ის რომ მაინდამაინც შემი გვარი სამოძებნეს ახლა მე ძალიან იოლი იქნებოდა ჩემთვის რაღაც მორალურ ტვირთზე მესაუბრა სხვა ადამიანთან იმიტომ როცა იცი რომ ადამიანს ხსნი არასაკეთებული საქმეების გამო და რამე შეცდომის გამო არა იმიტომ არამედ იმიტომ რომ მას გარკვეული პოლიტიკური სიმპათიები აქვს ერთ რომელიმე პოლიტიკურ ძალასთან მოდით ახლა მე არც ერთი პარტიის წევრი არ ვარ საზოგადოებრივი ადამიანი ვარ თუმცა თქვენი ბიზნესის გარკვეულწოდ ისეთ ხალხთან იყო დაკავშირებული მარტო ზურაბზია და ორია საქმეა აა ჩემი ძმის ასეთქო ბიზნესში არა ვარ მე რეკლამის დაფი არის სპეციალისტიო. კი, რა თქმა უნდა, ხო ეს ბევრი კავშირები ეს ბუნებრივი იყო და ამიტომაც ეს არ იყო მეთქი. ესა მოულოდნელი და ყველაზე ტკივნეული იყო ეს რომ ვინ არის ეს ადამიანი ვინც დანიშნეს მე წავიკითხე ისიც რაზიკაშვილია გვარი თქვენი თესავია. ცოტა რთული ამასაუბრა ეს მუშაობდა ჩემთან ექსკურსია მძღოლად წნარი ადამიანი იყო რა თქმა უნდა ჩემ გვარს ატარებს ნუ შემიძლია ესე ვთქვა ძალიან თამამად და არასოდეს მე სოფელში და საერთოდაც უარი დახმარებაზე არავის არ მithkავს შეძლების დაგვარად კეთილგანწყობა ხელის შეწყობა რა ვიცი არ ვიცი ხა ყველა მისის თელო სოფელმა ეს ამბავი და ხმა არ გაუღია არასოდეს და როცა მითხრეს რომ ესეც ყველა მითხრა სოფელში ესეც ჩადის და ამბობს რომ ის მოხსენით მე დამნიშნეთ ნუ ამაზე ეხლა რომ დამესვა და რაღაც გამერთულებინა რა თქმა უნდა არისო ძალიან ტკივნეული იყო და არ გავამახვილო არ ვაგზნობინე არაფერ თუმცა მისი ოჯახის წევრს აუხსენი. მაწვილი კაცი არის იმ ოჯახში და უთხარი რომ ადამიანს ერთხელ ეძლევა შესაძლებლობა რომ ან გმირი გახდეს და ან დაუშვათ ლაქა ვეღარ მოიცილოს და იფიქრეთ მეთქი ამაზე ეს არაფერი არ არის ისეთი თვეში დაუშვათ 200-300 ლარია მეტიერა და უზარმაზარი ტვირთი და თუმეტეს ეხა მის ინტელექტუალურ შესაძლებლობებს მე გამომიდნენ რომ მას არ შეუძლია გარკვეული რაღაცების ჯაპანის გაწევა და არ ღირს მეთქი აუხსენი ეს დროებითია მე მოვედი ხშირად ვამბობ მაშინაც უთხარი ღირსეულად ვიყავი როგორც შემეძლო ღირსეულად ამოვედი ღირსეულად ისეთი რა გამომშვესლა იმან ეკითხოს მეთქი რომ ვინც მოვა ღალატით და სირცხვილით წავა და ნუ აი ესეთი საუბარი ქონდა წნარი სხვა შეიძლება ადამიანი დამეთანხმა შერცხვა ძალიან და ნუ ძალიან წუხთა მაგრამ ნუ ეს
Ვაჟა სახმუზეუმი ხო ვაჟას ფიგურის სიდიადის მიუხედავად მაინც რაღაც უფრო ნათესაურ როგორ ვთქვა ნათესაურ ობიექტად რჩებოდა. არ არის ეგრე. თვითონ სოფელი უვლი და ძალიან ყურადღებას იჩენდა თქვენი ოჯახი იჩენდა ამის მიმართ ხო ყურადღებას. ახლა სოფელი როგორ შეხვდა თქვენ ჩარგილები როგორ შეიძლება ის ამბავი და თუ შეგეხმიანი და რა გიქნა. მე დღეს ტელეფონში მესმის მათი გამზარდა. თქვენ არ იყავით ხო იქ დირექტორი თქვენ იყავით იმ ოჯახის შვილი იმ ოჯახის თავმოვალი. ან მე იმ ოჯახის კი არა იმ სოფლის ისხლი და ხორცეულ ნაწილად თვლი თავს და არასოდეს სადაც არ უნდა ჩამწერონ არ ვიტყვი რომ მე ვარ ან თბილისელიან მე ჩარგლელი ვარ სადაც არ უნდა ვიყო ძალიან უყვარوار იმას და მიყვარან მეც და მიუხედავად იმისა რომ ძალიან გულდაწყვეტილები არიან და კიდევ ვიმეორებ გაბზარული მათი ხმები მესმის ტელეფონში ვეუბნები რომ მე ამას გარკვეული ნაბიჯები გადავდგე ეს არ არის ბუნებრივია მოსალოდნელი იყო არ განვიცდი და თქვენს განვიცდი მხოლოდ იმას რომ ისინი განიცდიან ამას და მე მაქვს ინფორმაცია ხა წინასთან არ მინდა ამაზე საუბარი რომ რამდენიმე მათგანი არაპირებს საერთოდ გააგრძელოს მუზეუმში მუშაობა. რამდენი თანამშრომელი ყავს? საერთოდ ვართ 8. ჩემი 7 ჩემი მე ვეყავთ. თუმცა მე მინდა აღნიშნო ეხა მომეცახთ დიდი ხნიანი ეთერები მაქვს ხომ ეს იშვიათად რომ არ არის ეს მარტო რაზიკაშვილური საქმე. აქ ჩემი წინამორბედი მე ვთვლიე რომ წინამორბედი იყო. ირაკლი გოგოლაურის ფათაშორის ძალიან ნიჭიერი პოეტიკაცი იყო ფშაველი ესეთი რომელმაც ააშენა მუზეუმი რასაც ქვია იქ ძალიან ესეთი 78 წელს მუზეუმი გერა ვაჟა ფშაველას სახლი ის სახლი რომელშიც ვაჟა დაიბადა გაიზარდა პავლე რაზიკაშვილის ჩემი დიდი პაპის ის სახლი დაინგრა რატომღაც ვისი გადაწყვეტილებით არ ვიცი დღესაც ნუ მაშინ მუზეუმის დირექტორი ნუ აღარ ვილაპარაკებ ამაზე ერთი კედელი დარჩა უკანა კედელი შემდეგ ცოტა აიწია ჭერი და რაღაც ესეთი ფოტოს მიხედვით მიეცა ეს ფორმა და ეს იყო და ეს მხოლოდ ბუტაფორია დარჩა და შემდეგ ბატონ ირაკლი რომ მოგცანდა გოგოლაური გრანდიოზული მშენებლობა წამოიწეს ხა შეიძლება ბევრს არ მოსონს ის ძახიან კომუნისტური არქიტექტურის რაღაც ესეთ ნუ მოსწაში გასმა არის ის შუშოვანი შენობები ჯობია თუ ის ახლა ვერ გაარკვევ ამას თუმცა გარკვეულია და წამოიწყო გრანდიოზული მშენებლობა საგამოფენო დარბაზები იქ სამეცნიერო მუშაობა წამოიწყო ბატონ ირაკლი გოგოლაურის ღვაწლს მე არ ვიცი სადაც მოხვდები ყოველთვის აღნიშნავ ის არ იყო რაზიკაშვილი მაგრამ დიდი რაზიკაშვილური საქმე აკეთა ყოველთვის და მინდა იმ ქვეყანაში აქედან მადლობა შეუთო მას და არ ვიცი მე ხა შეიძლება მეკითხებიან ხოლმე შენ გულდაწყვეტილი ხარ წეღანაც გულდაწყვეტილი უნდა იყოს ალბათ არა არა შეგუებული ვარ ამას ეს მე ნაბიჯი რომ გადავდგი და ჩემი პოზიციების ღიად დაფიქსირება დავიწყე ეს აბსოლუტურად ბუნებრივია ჩვენ სხვა მოცემულობაში ვცხოვრობთ ამ მეთოდით გვეკონტაქტება ჩვენი ხელისუფლება და ფათაშორის ეს ერთ-ერთ ეთერში ვაჟას გაუკვირდებოდა ესეთი საქართველო აშენდა საბოლოოდ არა არ გაუკვირდებოდა ვაჟას ფათაშორის ესეთ საქართველოში ცხოვრობდა და იბრძოდა მაგრამ ხო და იმედი კონტროლ რაღაც უკეთესი იყო ხო რა თქმა უნდა მაგრამ გავიდა და ისე სულ ხშირად ვამბობ ხოლმე სულ უშტი ჩხუბობდა სულ ებრძოდა უსამართლობას ეხლა ხვდები მე მოსახლეობასთან შეხვედრაზე საუბრობ ხოლმე ამას ეხლა ხვდები ვაჟა ფშაველა რატომ ცემდას სულ მეტყევებს ადრე ვერ ხვდებოდი, იმიტომ რომ ესეთი პრობლემა არ იყო, რომ ტყეში შეშის ჩეხისთვის ადამიანს იჭერდნენ, ყორესთვის რომ ამოიტანს ადამიანი დინარის პირიდან ქვას ან რამეს, ამისთვის ადამიანს იჭერენ, შემდეგ ის პრობაციონერია, შემდეგ ის რა თქმა უნდა დამოკიდებულია, შემდეგ ის დაშინებულია, ესე არ იყო. მაშინაც ეს რაღაც ძდელობა იყო ალბათ რუსეთის იმპერიის მხრიდან, მაგრამ ვაჟა-ფშაველა იყო მართლა სახელი და გვარი და ვაჟა-ფშაველა იყო უზარმაზარი, მაშინ ხა შეიძლება იმდენად დიდები კორიფეები რაღაცნაირად ასე ვთქვათ, წიწკნიდან ხოლმე ნერვებს და აკაკი უშლიდა ნერვებს, მაგრამ მისი სიდიდეს ყველა გრძნობდა და უფრთხილდებოდნენ მას და პირად წერილებში კითხულობ ხოლმე მისი და მართა სუწუხ სულ სუდები აქვსო და რაზბორებიო ესე ვთქვა სასამართლოები და სულ ნერვიულობდა ეხლა დაიჭერენ ეხლა მას პრობლემა ექნება და გადარჩა დაჭერას რუსეთის იმპერიას გადარჩა და დაურჩა დაჭერას მაგრამ შეხოთაშორის რუსეთის იმპერიის მერე მოსული ბოლშევიკები უკვე ესეთი ლობიერები აღარ აღმოჩნდნენ და პრაქტიკულად განადგურეს, გააპარტახეს ოჯახი და ამ ბოლო დროს რაღაც მედისერასავით დავიწყე ბოლო წლებია მუშაობ ამ თემაზე. სულ ვეძებ ვიქექები არქივებში, ვიქექები წარსულში და ნუ მეტყვი ეს უნდა გაცხადდეს და ეს უნდა ყოველასვის ცხადი გახდეს. ახლა რაც მე ოჯახში მესმოდა 70 წლის დაფარული ისტორია რა ხდებოდა ეგეთ. რა როგორ დახვრიტეს ლევან რაზიკაშვილი, როგორ დააბეზღეს, ჩაუშვეს, ასე ვთქვათ, დაახვრეტინეს ფილიპე რაზიკაშვილი, ბიძაშვილი ვაჟა-ფშაველასი, როგორ დააბეზღეს, დახვრიტეს მიხა რაზიკაშვილი, რომელიც ხელნაწერები აღმოჩნდა შარშან, სხვათაშორის ძალიან საინტერესო ისტორია ნინამ ჟავანაძის ოჯახში აღმოჩნდა, ვასილ ჟავანაძის ქალიშვილის და როგორ გადარჩა, არ ვიცი ეს ადამიანი 37 წელს ყველაზე ბოლოს დახვრიტეს. როგორ მოკლეს დაძინებული მიხა ხელაშვილი და
ინტერვიუებსაც ვიძლევი, რა ვიცი, ვიძლეოდი ამ თემას და იმდენი ვიმუშავე მეც მოვყევი ახლა რეფრესიაში. ზეგან დაიწყე ერთ-ერთ ეთერში ვთქვი მეთქი რომ ლევან რაზიკაშვილი დახვრიტეს კაკუცა შოლოყაშვილის სტუმრობისთვის და მე არ ვიქნები მეთქი კარგი რაზიკაშვილი ახლა რომ ბიძინა ივანიშვილის სტუმრობისთვის რაიმე სახის დანაშაულს საჯელი არ მივიღოთ. დახვრეტა არ არის საჯელი. არა, სხვათა შორის ის ხშირად ამბობენ ხოლმე ისტორია მეორდება ორჯერ ტრაგედიის სახე და შემდეგ ფარსის სახე. ტრაგედია იყო ნამდვილად, როცა ლევან რაზიკაშვილი დახვრიტეს და ფარსია ახლა ეს, როცა მე ასეთი სტუმრობისთვის და ჩატარებული ღონისძიებისთვის მომხსნეს, თუმცა მე მარტო ბატონი ბიძინა არ მომიწევია. ძალიან მესიამონა, ძალიან ამაყივა რომ მოვიწვია და ჩემ მოწევას გამოეხმაო, რომ მე არაერთხელ მომიწევია. ნათაშორის ჩვენი ქვეყნის ხელმძღვანელობა, პრეზიდენტი, ყოველ ჯერზე როცა ვატარებდი, მოსაწვევები გამიგზავნია. ყველა მაღალ თანამდებობის პირი, ყველასთან წეს ვაყენებდი და აუცილებლად ვეპატეჟებოდი, მაგრამ არც ერთი არ მომკარებია და ამ ადამიანს როგორც კი უთხარი, დაველაპარაკე ვაჟაზე, მე ვიცოდი ინფორმაცია მქონდა და ჩემთვის ვაჟა დიდია ორ ამბობდა ხოლმე ინტერვიუებში და ძალიან გამეხარდა, ეს არ იყო მარტო სადღაც სოფელში ასვლა, ეს იყო მისი ფასეულობების აღიარება და თქმა და გამოჩენა მის მას ძალიან კარგად ესმის ის რატომაც მიიღო კაცობრიობა ვაჟაფშაველ და რატომაც აღიარა შაშანდელი წელიწადი UNESCO-ს 50 წლის თავი. ეს იყო ერთადერთი ყველაზე მთავარი იყო ეს ამერიკული დემოკრატიის მომენტი ძალიან ხშირად ჩვენ გაგვიგონია ცნობილი გამონათქვამები რომ ამერიკული წარმატება ემყარება ინდივიდუალურ თავისუფლებას და ვაჟაფშაველ ამბობდა როდის როცა ერისა და პიროვნების თავისუფლება ერთმანეთთან განუყოფელია ვერ იქნება ერი თავისუფალი და დამოუკიდებელი ვერ იქნება როცა ინდივიდი ადამიანის უფლებები შერყეულია, როცა ადამიანი არ არის თავისუფალი. აი ეს იყო ყველაზე ასეთი ფასეულობები იყო, ყველაზე ხელჩასაჭიდი კაცობრიობისთვის და სხვათაშორის ორი სოფლიომი დააჭირდა. ძალა ეს ყველაფერი კულტურის მინისტრს ელაპარაკე. თუ ესმის რომ მე რა კარ თემაზე საუბრობ, როგორ ამაწყვეტი. არა, უბრალოდ დირექტორი კი არა ხარ, თინ შენობის დირექტორი კი არა, ადამიანი ხარ, რომელსაც აინტერესებს ეს ყველაფერი. კარგი, კი არ მაინტერესებს. სიგრმისეულად სწავლობს ამ ყველაფერს. მე ზუსტად ვიცი რატომ უნდა ვიამაყო რომ ვარ ქართველი. ეხლა გავაგზელებ იმას რაც დავიწყე წეხან. ორი სოფლიომი დაჭერდა კაცობრიობას იმის მისაღწევად, იმ აზრამდე მისასვლელად რომ ჩამოეყალიბებინა კონვენციებში, შემდეგ უკვე ადამიანის უფლებათა საყოველთაო დეკლარაცია და ასე შემდეგ ის ფასეულობები, რაზეც ვაჟაფშაველმა, არა მარტო ვაჟაფშაველმა, რა თქმა უნდა რუსთაველმაც და ჩვენმა წინაპრებმა და ვაჟამ გამოკვეთილად ჩამოაყალიბეს მე-19 საუკუნეში და მიტომაც აღიარა 1961 წელს ისინი აი რა ვიცი აი ემოციურ დონეზე კი არ ეცნენ ვაჟაფშაველას და გამოაცხადეს 100 წლის თავი ვაჟასი თელ მსოფლიოში სოფლიო თარიღად მშვიდობის სოფლიო საბჭო იყო ესეთი ორგანიზაცია მაშინ ამ ფასეულობების გამო ვაჟა ძალიან წირათ არის თარგმნილი ყველაზე ესეთი ელიტარულმა წერილებმა ვაჟასთან დაკავშირებით იმუშავეს რუსეთში მაგრამ ინგლისური თარგმანები ასე შენ ფრანგული იტალიელი რთულია რა თქმა უნდა მხატვრული ღირებულების გამო არ ყოფილა ვაჟა აღიერებული იყო ფასეულობების გამო და როცა მე ბატონ ბიძინა ივანიშვილს შევატყე აღფრთოვანება ამ თემით რომ აუცილებლად წამოვიდო და ჩემი პატიჟება მიიღო ეს იმას ნიშნავდა პოლიტიკაში შემოვიდა კაცი რომელმაც იცის ჩვენი ფესვები, იცის ჩვენი ძირითადი ფასეულობები და უნდა ამ ფასეულობების კვალდაკვალ იაროს და მე აი მარტო მასმიძელი გახარებული მასმიძელი ვიყავი. თუმცა მე მოვიწვია არა მარტო ერთი მხარე, მე მოვიწვია აი მხარეები არა, ვაჟაფშაველი მხარე. მე გამოვაცხადე რომ ვაჟაფშაველის დაბადების დღეს ვიხდი, ასეთ ღონისძიებას ვაკეთებ, შარშანაც გადავიხადე და შემდეგ ორ ტელევიზიაში, ნეიტრალურ ტელევიზიაში, საპატრიარქოს არხზე და საზოგადოებრივ არხზე მადლობა მინდა მათ უთხრა. სარეკლამო რგოლი ტრიალებდა და იწვევდა მთელ საქართველოს, ვისაც უნდოდა რომ მოსულიყო ამ და ნებისმიერ შეეძლო და დღესაც ყველას მადლობას უხდი ვინც მოვიდა და ვინც რა ვიცი ი დღესასწაულა მაშინდელი ჩვენ დღესასწაული და ვერავინ ვერ იტყვის რომ ჩვენ რამე ესეთი ჩვენ მე უსმასმინ რა თქმა უნდა ყველას მასმინძელი ვიქნებოდი რა მაიკები ესე ატრიბუტია არტიკული და ასე შემდეგ ახლა ვერავის ვერ დაუშლი ყველა თავისით იცვამს ზოგჯერ მაისურებს და ძირითადად იქ იყო ვაჟას მაისურებში და ძირითადად ყველა განწყობილი იყო დღესასწაულისთვის. მე მაინც ვფიქრობ, რომ ჩემი მოხსნა ნოხა არ იყო ესეთი სკანდალი, რა თქმა უნდა, არავის არ უნდა წინასაარჩევნოს, მაგრამ დააჩქარა ერთმა მომენტმა. შაბათს ვაჟაობაა დანიშნული. იმ ფონზე აი კიდევ ერთი ფარსი, იმ ფონზე 14 ივლისის ფონზე დაინიშნა ვაჟაობა. მე ჩემი ძველი მეგობრის ბაბუ ალდარის კომენტარი მოვისმინე. პარტიზანულად ჩატარდაო და როცა ორ ტელევიზიაში სტელე ესე იგი როლიკი ასე ვთქვათ, ერგოლი ტრიალებს როგორ შეიძლება პარტიზანული მას დაარქვა. ეხა ვაჟაობა გამოცხადდა, საერთოდ ვაჟაობის ბიუჯეტსაც, ვაჟაობის თარიღსაც მე ვადგენდი ხოლმე, შემდეგ ვეპატიჟებოდი, იმიტომ რომ ამას მე ვატარებდი და ეს დგება იმ ღონისძიებების რიგში, რაცაც ეხლა ჩვენ ვხედავთ. ეს არის პრივატიზებული ნაცმოძრაობის
მხრიდან პრივატიზებული სახალხო ღონისძიებები და ეს არის აი წარმოუდგენელი მე წამიკითხავს გინებოდ გითხარით ბოლშევიკების თემაზე ვმუშაობთ მეთქი და მითო შემიძლია თქვა რომ ეხა ჩვენ ვართ ნეობოლშევიკების პერიოდში იმიტომ რომ ის თუ იყო ტრაგედია ეს არის ფარსი ბოლშევიკიზმი და ნეობოლშევიზმი ეს დიდგორობა ბეშუმობა და ასე შემდეგ და მე ძალიან გული დამწყებოდა ალბათ ვერ გაუწევდი მათ ღირსეულმა ან არის არ ისეთნაირად არ ჩავთვალეს ისეთი მასპინძელი რომ ესე იგი ნამგალი დაურო და წითელი მაისურებიანი ესეთი მასპინძელი შეიძლება ვერ ყოფილიყავი კარგი და ამიტომ მე მასოს ხათაშორის კიდე ცოტა დრო გვაქვს მაგრამ აღარა გვაქვს დრო ნება დიდი კომუნისტებსაც ეს არ გაუკეთებიათ იქაც მწერალთა კავშირი აკეთებდა ღონისძიებას და არაპარტიული ხელმძღვანელობა მინდა თქვა ძალიან დიდი მადლობა ლელა რაზიკაშვილი ვაჟიშაულა სახმუზეუმის უკვე ყოფილი დირექტორი იყო ეს თომარი იმედი მაქვს ფერი კარგად დასრულდა. მაგრამ ფონდით გავაგზავნებ მე მუშაობას. გავაგზავნებ მუშაობას. პოლიტიკური ნიშნის სამსახურიდან გათავისუფლებებისა და წინასაარჩევნო პერიოდში გამოვლენილ სხვა დარგების შესახებ ვისაუბრებთ გადაცემის შემდეგ ნაწილში. არასამთავრობო ორგანიზაცია სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოებამ დღეს წინასაარჩევნო გარემოს მონიტორინგის მეოთხე შუალედური ანგარიში გამოაქვეყნა. დეტალებით ორგანიზაციის აღმასრულებელი დირექტორი ნინო ლობჯარია. რეკლამის შემდეგ. არასამთავრობო ორგანიზაცია სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოებამ დღეს წინასაარჩევნო გარემოს მონიტორინგის მეოთხე შუალედური ანგარიში გამოაქვეყნა. კვლევის თანახმად, მონიტორინგის პერიოდში დაფიქსირდა სავარაუდოდ პოლიტიკური მოტივის სამსახურიდან გათავისუფლების ორი, პოლიტიკური ნიშნის პარტიების აქტივისტებზე განხორციელებული ზეწოლის მუხარის 8, ფიზიკური ანგარიშორების 2, პოლიტიკური საქმიანობისთვის ხელშეშლის 5, ჟურნალისტური საქმიანობისთვის ხელშეშლის 5, არასამთავრობო ორგანიზაციების საქმიანობაში ჩარევის 1 შემთხვევა და ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების 17 შემთხვევა. პოლიტიკური ნიშნის განხორციელებული ზეწოლის 14 შემთხვევა. უფრო დეტალურად მატრიცაში სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოების აღმასრულებელი დირექტორი ნინო ლომჯარია. ჯუბის ნინო მადლობა მოსვლისთვის. უკვე მეოთხე ანგარიში გავთ. როგორი გვაქვს დინამიკა რა ხდება? მართლაც მეოთხე ანგარიშია, ანუ აპრილის თვიდან ყოველთვიურად ვაქვეყნებთ ანგარიშებს და ამ ანგარიშებში ძირითადად ხდება რეგიონებში მიმდინარე დარღვევების და ხარვეზების დადგენა და იდენტიფიცირება. ჩვენი წარმოადგენლები ყველა საარჩევნო ოლქში აკვირდებიან პროცესებს და ამ ანგარიში ხდება ის ფაქტები, რაც მათ გადაამოწმეს, ანუ გაეზავნენ ხარებს და გვაქვს დასაბუთებული ეჭვები, რომ ნამდვილად პოლიტიკური ნიშნით მოხდა დევნა. ვიტყოდი, რომ ტენდენციები ძირითადად თადათ ერთი და იგივე არის თუ შევატარებთ თქვა წინა ტენდენციებს, ანუ სამწუხაროდ უცვლელი არის პოლიტიკური ნიშნით მუქარის ეწოლისა და დევნის ფაქტები. უფრო მეტად გახშირდა პოლიტიკური საქმიანობის ხელშეშლის შემთხვევები და აგრეთვე ჟურნალისტების საქმიანობაში ჩარევის ფაქტებიც მომრავლდა. ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების შემთხვევები არის განსაკუთრებით მრავლა წინა ანგარიშებისგან განსხვავებით, რაც ძირითადად გამოიხატება ახალი სოციალური პროგრამების ინიციირებაში და მეორე განსაკუთრებით აქტუალურია ადგილობრივი საჯარო მოხელეების მონაწილეობით განხორციელებული ზეწოლისა და მუქარის ფაქტები, რაც თავისთავად ადმინისტრაციული რესურსია. ჩვენ მივიღეთ, უკვე შეგვიძლია ვისაუბროთ იმაზე, რომ საქართველოსში არის ვითარება, როდესაც პოლიტიკური პარტია და სახელმწიფო ერთმანეთს შეერწყა. თუ ჯერ ამაზე ისეთ ჩვენ ფიქრობთ, რომ ამ ანგარიში დაფიქსირებული ფაქტები სწორედ აი ამ პრინციპს ეწინააღმდეგება. პირველ რიგში ეს არის ეუთოს კოპენჰაგენის დოკუმენტი, რომელიც ამბობს, რომ წინასაარჩევნო გარემო ისე უნდა წარიმართოს და სახელმწიფო უნდა უზრუნველყონ ისეთი საარჩევნო გარემოს, რომელიც თავისუფალი იქნება ნებისმიერი ზეწოლისგან, ჩარევისგან, ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებისგან და ასე შემდეგ. სამწუხაროდ ის ფაქტები, რაზეც ჩვენ ვსაუბრობთ, ეწინააღმდეგება ამ პრინციპს და ნამდვილად გეთახმებით, რომ ჩვენთვისაც ხშირ შემთხვევაში ძალიან ხშირია გავიმიჩნოთ რა არის სახელმწიფო პროგრამა და რა არის იგივე ნაციონალური მოძრაობის პროგრამა. ჩვენ არც ისე დიდი ხნის წინ ვსაუბრობთ ამ თემაზე მატრიცაშიც, რომ ბოლო პერიოდში რეგიონული მუნიციპალური ბიუჯეტები ძალიან სერიოზულად იზრდება, უცებ საიდან რას გამოჩნდა თანხები, რომლებიც ესე სოციალური პროგრამებზე გაიწერა, უცებ ეს ხშირია ნამდვილად, ხო? აი მაგალითად ჩვენს შემთხვევაში დაფიქსირებული გვაქვს 4 მუნიციპალიტეტში ივლისის თვეში მოულოდნელად დაიწყო უძრავი ქონების უსასყიდლო დარეგისტრირებების პროგრამა, რომელსაც სამოქალაქო რეესტრი ცალკეულ ფირმებთან ერთად აწარმოებს, ანუ თუ კი მანამდე მოქალაქეების განცხადებით დარეგისტრირება მიწის თუ უძრავი ქონების ღირდა 50
ოცდათიდან 90 ლარამდე დღეს უკვე მოქალაქეებს ეძლევათ უფასოდ მიიღონ მომსახურება. ჩვენ ვფიქრობთ, რომ თქვა არჩევნებამდე სამი თვით ადრე მსგავსი პროგრამების ინიცირება სწორედ საარჩევნო კამპანიას უწყობს ხელს. ანუ ამორჩეულის მოსყიდვაზე ამ შემთხვევაში. აქ ორი საკითხი, ერთი ეს არის ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება და მეორე ამორჩეულის მოსყიდვა, ანუ თავისი არსით ის არის ამორჩეულის მოსყიდვა, თუმცა სამართლებრივად ჩვენ ესეთ შემთხვევებს ვერ დავაკვალიფიცირებთ. თუმცა არის თქვენ შემონათვალში შემთხვევები, რომლებიც სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებს შეიცავს და არა თქვა რაღაც თია. პირველ რიგში ეს არის შემთხვევები, როდესაც სახეზე არის პოლიტიკური ნიშნით ადამიანის დევნა ან ადამიანის თანასწორუფლებიანობის დარღვევა სწორედ მისი პოლიტიკური აქტივობის გამო. ასეთ შემთხვევებში თია, ასეთ შემთხვევებში ერთიანდება საკითხები, როდესაც ადამიანის სამსახურიდან გათავისუფლება ხდება სწორედ პოლიტიკური ნიშნით, როდესაც მასზე ზეწოლა და მუქარა ხორციელდება იმის გამო, რომ ის აქტიურად არის ჩართული პოლიტიკური პარტიების კამპანიაში და ასე შემდეგ. ანუ როდესაც მის მიმართ რაიმე ტიპის ზეწოლას ან უფლებების შეზღუდვას ადგილებს იმის გამო, რომ მას გააჩნია კონკრეტული თავისი დამოკიდებულება კონკრეტული პარტიის მიმართ. აი თქვენ წინ ჩვენ ყავდა ქალბატონი ლელარაზიკაშვილი არის თუ მოусმინეთ, რომელიც იყო უკვე ვაჟა-ფშაველას სახლ-მუზეუმის დირექტორი ჩარგელში. ხო ის გაათავისუფლეს დღეს თანამდებობიდან. არანაირი ახსნა არ არის და თვითონ თვლის, რომ ეს მოხდა პოლიტიკური ნიშნით, რადგან ნუ მისი პოლიტიკური სიმპათიები არ არის დაფარული, ასე ვთქვა, და ის ხარს უჭერს ვთქვა ქართულოსნებას ამ შემთხვევაში. საკმარისი არის ეს მისი მოსაზრება ამასთან დაკავშირებით, რომ ჩაითვალოს ის პოლიტიკური ნიშნი, როგორ უნდა დავადგინოს. კი ბატონო, ერთ-ერთი კრიტერიუმი ნამდვილად ჩვენთვის არის თავად მოქალაქეს როგორ აღიქვამს ამ პროცესს, იმიტომ რომ მან ყველაზე კარგად იცის თუ რა წინა განწყობა, რა განწყობა უძღო და თქვა მის სამსახურში ექნებოდა თუ არა პრობლემები ხელმძღვანელობასთან, იყო თუ არა მასთან გადაკვეთის საუბრები მასთან დაკავშირებით, რომ თავი დაენებებინა პოლიტიკური საქმიანობისთვის და ასე შემდეგ. შე შემთხვევაში ეს არა ფორმალურ გარემოში ხდება ხოლმე, არის მეგობრული რჩევები და ასე შემდეგ. ანუ პირდაპირი მუქარა იშვიათად არის. ამის შემდეგ უკვე მოყვება მოულოდნელი გადაწყვეტილება გათავისუფლების თაობაზე, როგორც წესი თქვა ხელშეკრულება არის დადებული გრძელვადიანი, მაგრამ საარჩევნო კოდექსი იძლევა საშუალებას, რომ ერთი თვით ადრე თქვა გაფრთხილდეს ადამიანი და გათავისუფლებული იქნას შრომის კოდექსი უკაცრავად. ეს მუხლი ხშირად არის ხოლმე გამოყენებული, ამიტომ თქვა აი ეს თვითონ კონტექსტში უნდა წარმოვიდგინოთ, ანუ თუ ემთხვევა რამოდენიმე გარემოება ადამიანის სუბიექტური აქმარო, ეს ნამდვილად მის პოლიტიკურ საქმიანობას უკავშირდება, იგივე შრომითი კონტრაქტი თუ მანამდე არ ყოფილა მის მიმართ რაიმე საყვედური გამოცხადებული სამსახურებრივი მოვალეობასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ეს უკვე ქმნის იმ გარემოს, რომ ჩვენ მივიჩნიოთ, რომ ეს არის სავარაუდოდ პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლება. თქვენ გიწერეთ, რომ არის ჟურნალისტური საქმიანობისთვის ხელი შეშლის ხუთი შემთხვევა, თუმცა მე შეთავაზებული ვარ, რომ რეალურად ბევრად მეტი იყო, რაც უბრალოდ ყოველდღიური საინფორმაციო ლენტიდან რაც მოდის, ხო? ასე კი, გეთანხმებით, შესაძლებელია გაცილებით უფრო ხშირად აქვს ადგილი, თუმცა ჩვენ აქ ისეთ შემთხვევები შევიყვანეთ, სადაც უფრო ცხადი და ნათელი იყო. ანუ კონკრეტულად რომელი შემთხვევები ახლა ვიცოდი? კი ბატონო, მაგალითად არის ერთ-ერთი შემთხვევა, როდესაც კასპში იმართებოდა მუნიციპალიტეტის საკრებულოს ხდომა, მაგრამ ერთ-ერთ მედიის წარმომადგენელს უარი განუცხადეს დასწრებაზე, რადგანაც უთხრეს, რომ ხდომა არის დახურული და თან მათ დააგვიანეს მისვლა. მაშინ როცა მათ მოიპოვეს ინფორმაცია, რომ ხდომა იყო აბსოლუტურად ღია და არანაირი საფუძველი არ იყო, რომ იქ არ შეეშვათ. ასევე გვაქვს თქვა შემთხვევები, როდესაც მედიის წარმომადგენლებს აუშალეს მასალები, ჩამოართვეს ფოტოაპარატები და ასე შემდეგ და თქვა აუგზალეს იქ ფოტო და ვიდეო გადაღება. ასევე არის რამოდენიმე შემთხვევა, როდესაც ხელშეშლა მომდინარეობს კონკურენტი, ეგრეთ წოდებული კონკურენტი მედია საშუალების წარმომადგენლებისგან და აშკარად ადგილი აქვს მედია ჯგუფებისგან. კი ბატონო, ანუ აქ რამოდენიმე გაურკვეველი წარმოშობის ეგრეთ წოდებულ მედია ჯგუფებზეა საუბარი, როდესაც თვითონ ჟურნალისტებსაც არ აქვთ ინფორმაცია თუ რომელ მედია საშუალებას წარმოადგენენ და ჩვენ მაგალითად ერთ-ერთი შემთხვევა გვაქვს, როდესაც დანამდვილებით ვიცით, რომ ორი ადამიანი, რომელიც თქვა ჟურნალისტ ანუ ჟურნალისტური საქმიანობით არის ახლა დაკავებული, ცოტა ხნის წინ სულ სხვა საქმიანობით იყო დაკავებული და ისინი რეალურად არ წარმოადგენდნენ ჟურნალისტებს. შეიძლება ეგ ისე რაღაცები ხდება. ნინო, რამინდა კითხოთ, ამზადებთ თქვენ ამ დასკვნებს, აკეთებთ ამ ანგარიშებს. წესით ამას უნდა განხილავდეს მე
მეორე უწყებათშორისი კომისია. იქ რა ხდება? უწყებათშორისი კომისია მართლაც მე შემიძლია განგიცხადოთ, რომ გულდასმით ეცნობა ამ ანგარიშებს და პირველ რიგში ვიტყოდი, რომ მას ყველაზე მეტად აინტერესებს და უფრო ჩართული არის, თქვათ, გათავისუფლების პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლების საკითხების შესწავლაში და ვიტყოდი, რომ ამ ანგარიშიც გვაქვს ასახული, რომ რამოდენიმე შემთხვევაში ადამიანი მათი დახმარებით აღდგენილი იქნა სამსახურში და რამ ორ შემთხვევაში პრევენცია მოხდა გათავისუფლების, თუმცა ეს არის ალბათ ყველაზე ესეთი სფერო, სადაც ისინი აქტიურებიან სამწუხაროდ, როდესაც თქვა ჩვენ საუბრობთ ეს ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებაზე, ჩვენ საუბრობთ ზეწოლაზე, მუქარაზე და ასე შემდეგ, ან პოლიტიკური ნიშნით თქვა პოლიტიკური საქმიანობის განხორციელების ხელშეშლის ფაქტებზე, მე ვფიქრობ, რომ კომისია ამ მიმართულებით უფრო ნაკლებად ეფექტური არის და უფრო ნაკლებად აქტიურია. თქვენ სანგარიში არ არის ეს ცალკე თავად, რამდენს მოხდები თქვა აუდიტის სამსახურის ნამოქმედი? დღეს უკვე გაქვთ ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეამ გააკეთეთ ვორშტების სპეციალური განცხადება ამასთან დაკავშირებით. ჩვენს ანგარიშებში ხდება რეგიონებში ასახვა, რეგიონებში მიმდინარე პროცესებისა, თავად აუდიტის სამსახურის მონიტორინგი იმდენად თქვათ ფართომასშტაბიან და დიდ სამუშაოს მოითხოვს, რომ ჩვენ ვთვლით, რომ თქვათ თუმცა რეგიონებში როდესაც ადამიანებს უცებ ბარათებზე მილიონიანი ჯარიმები დაიწყა, ესეც უკვე რაღაც განკუთვნილ აუდიტის სამსახურს. დიახ, აუდიტის სამსახურთან დაკავშირებით ვიტყვი, რომ ჩვენ პერიოდულად თქვათ იგივე სხვა არასამთავრობოებთან ერთად თუ ცალკე ვაქვეყნებთ ჩვენს მოსაზრებებს, ცალკე უგადაწყვეტილებებთან დაკავშირებით და საბოლოოდ ისეთი სახე მიიღო აუდიტის სამსახურის საქმიანობამ, რომ ძალიან რთულია ცოტა სერიოზულად შეისწავლო ის მასალები და თქვა ყველა კონკრეტულ საქმეზე დასკვნა და იმიტომ რომ ტენდენცია არის, რომ როგორც წესი უკვე ყოველგვარ კრიტიკას სცილდება და გადაწყვეტილებები სამწუხაროდ არის დაუსაბუთებელი. მოკლედ შევაჯამოთ თქვენი დასკვნა, რა შეიძლება ითქვას დღეს საქართველოში არსებულ წინასაარჩევნო გარემოზე? ძალიან როგორი გარემო გვაქვს? ძალიან სხვადასხვა მოსაზრებებია. ხო, ზოგი ამბობს, რომ არსებობს კონკურენტული გარემო, ზოგი ამბობს, რომ ეს არ არის საარჩევნო გარემო. თქვენი დასკვნა? მე ვფიქრობ, არის საარჩევნო გარემო, რომელიც სერიოზულ ხარვეზებს შეიცავს. მრავლად ვაფიქსირებთ სხვადასხვა ტიპის დარღვევებს, სამწუხაროდ დროის გასვლის შესაბამისად რაღაც ადგილი აქვს ახალ ინიციატივებს ან ახალ თქვა პრობლემებს, რომელიც მანამდე არ ფიქსირდებოდა. ერთ-ერთი ასეთი საკითხი ჩვენს ანგარიშის მოხდა, ეს არის შემთხვევა, როცა მოქალაქეებს ექნებათ პრობლემა პირადი ბარათების გამოყენებასთან დაკავშირებით და ერიცხება გაურკვეველი ჯარიმები და ასე შემდეგ და ვერავინ ვერ ხსნის რეალურად რა ხდება. ანუ ესეც თქვათ ივლისის თვეში რაღაც ახალი მიმართულება არის, რამაც ასახვა პოვა ჩვენს ანგარიში. საერთო ჯამში ვიტყოდი, რომ სამწუხაროდ ყოველთვიური ინფორმაცია მიხედვით იმისა, რომ ჩვენ არ გვაქვს პრეტენზია, რომ ამ ანგარიში სრულყოფილი ყველა ფაქტის ასახვა ხდება, რაც შეიძლება ხდებოდეს რეგიონებში, მაგრამ ესეც გვაძლევს საფუძველს განვაცხადოთ, რომ სამწუხაროდ ძალიან დიდია ზეწოლა პოლიტიკური ნიშნით მოქალაქეებზე. ძალიან დიდი მადლობა სამართლიანი არჩევნების დამასრულებელი დირექტორი ნინო ლომჯარე იყო ჩვენი სტუმარი. მატრიცა ამით დასასრულს უახლოვდება, გადაცემის დასრულებისთანავე კი პირდაპირ ეთერში ვასილ მაღლაფერიძის კონსილიუმი გავა. მე ხვალამდე გემშვიდობებით, მადლობა.